მოდი ცოტა ხანი გავუცდეთ საქართველოს და მივხედოთ სხვა მაღალდონიან ლიგებსაც, რომელიც არის ლა ლიგა. დღეს პირველი ტურია ლა ლიგის, სადაც ბარსელონა ვილიარეალს უმასპინძლებს. ვნახოთ, რომელი მოიგებს, ჟორჟ მიკაუტაძის გუნდი თუ ყველა დროის საუკეთესო გუნდი და გაიხსნა ანგარიში უკვე დანი ოლმომ გახსნა ანგარიში. კარგია, ბარსელონა კარგად იწყებს და იქ რეალ მადრიდმაც გაუხსნა ანგარიში ლევანტეს. ორი საუკეთესო გუნდი, რომელიც ესპანეთში არის ბარსელონა და რეალი. უფრო რეალი სადღაც, იმიტომ რომ 15 ლიგა აქვს, ჩემპიონთა ლიგა, 36 კი ლა ლიგა. ჩაწოდება საჯარიმოში და რა გამოიტანა ბურთი. მაგრამ დაიბრუნა მალევე. არა. და ვილიარეალის ფეხბურთელები აგროვებენ ბურთს, სანამ ლა ლიგა არ დამთავრდება, იქნება ყოველ 3 დღეში, ყოველ ხანდახან საქართველოს სანაკრებო პაუზებიც იქნება. იმიტომ რომ აქამდე სულ საქართველოს ნაკრებებმა გადაღებული კლუბი 1-2 მარტო ჩელსით და ბარსელონათი და ცოტა საკლუბო ფეხბურთსაც მივხედოთ და ლევანდოვსკი თამაშგარეში იყო აქ. კარგია. ვილიარეალი ცდილობს, რომ მაქსიმალურად გააკონტროლოს ბურთი, მაგრამ ლევანდოვსკი და არა. ლევანდოვსკი დამოდიან, მაგრამ აღარ მოდიან ვილიარეალი. კაი შეტევა აქ ბარსელონას, დანი ოლმო და დუბლი შეეძლო გაეტანა, მაგრამ დაბლოკეს დარტყმა, არაუშავს. ჩაგდება საჯარიმოში, ოლმო, დანი ოლმო. ჩვენი საამაყო ფეხბურთელი, ჩვენი კი არა, ესპანეთის უბრალოდ, რომელიც გამოდგება, რომ ძირითადში დააყენოს ლუის დე ლა ფუენტემ და სანამ აგერ რაღაცეები ხდება, მე გეტყვით თუ ჩემი აზრით როგორი ძირითადი უნდა ყავდეს ესპანეთს მსოფლიოზე. მოიცა ეს მომენტი ვნახოთ და მე გეტყვით. ლევანდოვსკი, კაია, ლევანდოვსკი დარტყმა და 3-0. ძალიან კარგი ფეხბურთელია ლევანდოვსკი და რაც უნდა თქვა გეტყვით მოკლედ. კარს ჩავაყენებდი დავიდ რაიას დაცვაში, მარკ კუკურელია, კუბარსი, კარვახალი, პედრო პორო. ნახევარ დაცვაში დავაყენებდი პედრი, დანი ოლმო და კიდევ ვინ ყავდათ მაგათ ნახევარ დაცვა? ხო, როდრი და შეტევაში დავაყენებდი ფერან ტორეს, ნიკო ვილიამს და ლამინ იამალს. თუ მე თანხმებით, რომ ასეთი უნდა იყოს და ლაიქეთ და დააკომენტარეთ თუ არა, შეგიძლიათ თქვენ თვითონ თქვათ, როგორი ნაკრები უნდა ყავდეს ესპანეთს. ჩემი აზრით ეს იქნება კაი 11-ეული. და აქ გადავიდა ბურთი. ლევანდოვსკი დარტყმა, ლევანდოვსკი და რეებს ჩადის რობერტ ლევანდოვსკი. იმის 9 ნომერი, ბარსელონას 9 ნომერი. როგორც სუარეზი გამოდგება სუარეზის ჩრდილად და ამასობაში მეორე ტაიმი დაიწყო. შეტევაში ისევ ბარსელონა არის,
ლევანდოვსკი რა კარგად დატრიალდა თავზე გადატარებაო ლევანდოვსკი მინდა წარმოგიდგინოთ პოლონეთის 9 ნომერი საუკეთესო ფეხბურთელი პოლონეთში რობერტ ლევანდოვსკი bis ლევანდოვსკი bis იგივე იმედია კიდე ბევრ ასეთ თამაშს ვიხილავთ ლევანდოვსკისგან ძალიან ლამაზად იმოქმედა ლევანდოვსკი კაია ლამია მალი ფერმი ლოპეზი და ლევანდოვსკი ვეღარ შეწუდა და ფერმი ლოპეს ლევანტეს იმნაირი გოლი გაუტანა საიდან გაისროლა ის ფერმი ლოპესმა ლევანტეს გაუტანა კაი გოლი ლამაზი ლევანდოვსკი აქა პრესინგებს კიდე ლევანდოვსკი ამ თამაში ლევანდოვსკი გმირია და საიდან გაუშვა სასწაულია ლევანდოვსკი დღეს ამ თამაში ძალიან მაგარია ოპა ეს უკვე კარგია შეხედეთ საიდან გაისროლა 6-0 ნეტა რეალობაშიც ესე დაამარცხოს მაგარი იქნება აქ ჯარიმა ვილიარეალს და როგორც იქნა ვილიარეალი ეღირს საბურთის გაკონტროლებას მაგრამ ისევ ბარსელონა ლევანდოვსკი ყველაზე მეტად მე მგონი ამ თამაში ლევანდოვსკი ვახსენეთ ჩაუწოდა ლევანდოვსკი საიდან გაისროლა ეს რა ხდება ლევანდოვსკი რებს ჩადის ამ თამაში ღმერთო ჩემო ღმერთო ეს რებს აკეთებს პოკერი კი არა შეიძლება მეტიც აქვს გატანილი მაგრამ 4 გოლი უეჭველი ამიტომ პოკერი ეს რებს აკეთებს ლევანდოვსკი შეტევაში ვილიარეალია ლამია მალი ისევ ლევანდოვსკი აბა კაის თუ იზავს ისევ მიდი შეიჭრა გაიქცა ბურთი არა უშავს ლევანდოვსკი შეტევა მიდი კიდექენი რამე კიდექენი დარტყმა დაუბლოკეს არა დე იონგი ვერ დააპრესინგა დე იონგმა რონალდო ლევანდოვსკი პედრი აბა პედრის ჯერ იცმოვა პედრი დარტყა და პედრი გონზალეზი პედრი და 7-0 საწყალი ვილიარეალი ალბათ ბოლო ადგილზეა ოღონ ჯერჯერობით შემდეგი თამაში შეიძლება მოიგოს და უცებ ბოლოდან ამოვიდეს სტოპატშიც რაიც რა ხდება პირველი მას არ უნდა ენდო პირველ ტურს იმიტომ შეიძლება პირველ ტურში საერთოდ ისეთი გუნდი გავიდეს პირველ ადგილზე 3 ქულით რომელიც ყველაზე ზუსტია ლევანდოვსკი აბა არა და რეიპი გააკეთა დღეს მაუცებს ლევანდოვსკი დანიოლმო კაია ოლმო ისი შემოგთავაზებს რამე კარგს არა და ჯუნიორმა აიღო დააპრესინგა მაგრამ მორჩა თამაში და გაგაცნობთ ახლა ანგარიშებს და ცხრილს მოკლედ ვილიარეალს ბარსელონა 8-0 ბეტისი ოვიედო 2-1 ესპანიოლი ალავესი 1-0 ვალენსია რაიო ვალიონკა 1-0 ხეტაფე ელჩე 2-1 რეალ სოსიედადი მალიორკა 3-1 ბილბაო ატლეტიკო 2-1 რეალი ლევანტე 3-0
ოსასუნა გირონა 0-0, სელტა ვიგო სევილია 5-1 და აი ცხრილზე ხედავთ ყველაფერს შეხედეთ და ბოლო ადგილზე ახლა ვილიარეალს გვაჩვენებენ, უბრალოდ შეხედეთ. პირველზე ბარსელონა იყო, თუ დაინახეთ რეალ მადრიდი მესამეზე იყო, მეორეზე იყო სელტა ვიგო. აი შეხედეთ, სევილია მე-19-ზე. ბეტისი კიდე მე-4-ზეა. და შემდეგი თამაში ბარსელონას ბეტისთან აქვს და აი მან შევხვდებით, კარგად.